Ankaras Esenboga საერთაშორისო აეროპორტში საქართველოს მთავრობის მეთაურს, თურქეთის რესპუბლიკის ტრანსპორტისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი და სხვა ოფიციალური პირები დახვდნენ ირაკლი კობახიძემ ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში. მუსტაფა ქემალ ათათურქის საფლავი გვირგვინით შეამკო. საქართველოს მთავრობის მეთაური ათათურქის მავზოლეუმში დელეგაციის წევრებთან ერთად იმყოფებოდა. საქართველოს დელეგაციაში კი, რომელსაც პრემიერ-მინისტრი ხელმძღვანელობს, აღმასრულებელი ხელისუფლების წევრებიც არიან. მათ შორის, რა თქმა უნდა, არის საგარეო საქმეთა მინისტრი ცილია დარჩიაშვილმა უკვე გააკეთა განცხადება. ის ამბობს, რომ ირაკლი კობახიძესა და რეჯეფ თაიფ ერდოღანს შორის შეხვედრაზე განიხილავენ საკითხებს, რომელიც აერთიანებს ორი ქვეყნის სტრატეგიულ ინტერესებს. Onur kıtası. Selam. Dur. Kayt. Asker. I'm gonna